დაყადაღებებისა და ხარჯთაღრიცხვის მოთხოვნის შემდეგ მოგელაძის სამსახური ქართული ოცნების ლიდერებს ახალი მოთხოვნით მიმართავს. ამჯერად ფინანსური მონიტორინგის სამსახური ბიძინა ივანიშვილსა და კახი კალაძეს სთხოვს, რომ საკუთარი ანგარიშებიდან უკვე მოხსნილი თანხა ისევ ანგარიშებზე დააბრუნონ. სახელმწიფო აუდიტი ამ მოთხოვნას შემდეგი არგუმენტით ხსნის: ივანიშვილისა და კალაძის მიერ ანგარიშებიდან გატანილი მილიონების ხარჯვა კანონს უნდა შეესაბამებოდეს, რადგან კოალიციის ლიდერებს თანხის ხარჯვის დოკუმენტაცია არ წარუდგენიათ, ამიტომ მოგელაძე გატანილი თანხის ისევ ანგარიშებზე დაბრუნებას მოითხოვს. შესაბამისი განცხადება სახელმწიფო აუდიტმა დღეს გაავრცელა. ამ მოთხოვნას უკვე გამოეხმაურა ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი კახი კალაძე. სრულიად უსაფუძვლოდ მიმაჩნია ის მოთხოვნა, რასაც ითხოვს მოგელაძე და მისი უწყება. ეს არის ერთი მშიშარ ადამიანის ახირებები, ასე რომ ვთქვათ. მე არანაირი ვალდებული არა ვარ ფიზიკური პირი, რომელიც წლების განმავლობაში კანონით აღალ ანაზღაურებადი ვიყავით, ამას ყველაფერს კანონიერად ვიღებდი და კონტრაქტები მქონდა წლების განმავლობაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არანაირი ვალდებულება არ მაქვს. ალბათ მოგელაძეს წარუდგინო, თუ რაში დაიხარჯა ეს ნახები, რისთვის გავიტანე. მე არანაირი კანონი არ დამირღვევია, კანონდარღვევა არ ყოფილა. თქვენ როგორც მოგესწანებათ, ლიმიტი არ არსებობს იმასთან დაკავშირებით. ადამიანს, რომელსაც ანგარიში აქვს თანხა, მას შეუძლია ის ანგარიშიდან გაიტანოს, როგორც უნდა ისე მოიხმაროს.